ჩვენ ახლა იმყოფებით ლერმონტოვის დასახლებაში. ამ უბანში ჩვენ ახალი ბაღია ვაშენეს საბავშვო ბაღი, მოსახლეობა ინტენსიურად მოძრაობს უკვე ამ კვარტალში, უნდა ითქვას რომ ამ პერიმეტს ქუჩის სტატუსიც არ აქვს მინიჭებული, მაგრამ უახლოეს პერიოდში საკრებულო მას უკვე კონკრეტულ ქუჩის სახეს მიანიჭებს და უნდა ითქვას რომ დაახლოებით ჩვენ 100-მდე ქუჩას შევაკეთებთ სხვადასხვა მონაკვეთში. დღეს სამუშაოები დასრულდა შაფათავას ქუჩაზე, ასევე გვაქვს რამოდენიმე ქუჩა ავარიული, ჩვენ ტერიტორიულ ორგანოებთან ერთად ინტენსიურად მუშაობთ და შევადგინეთ იმ ქუჩების ჩამონათვალი და კალენდარული განრეგისტრო რომელ დღეს რომელ უბანში მივალთ. სამუშაოები სრულდება 50000 ლარის ფარგლებში, საკმაოდ ეკონომია გამოვიდა ტენდერის ფარგლებში. სამუშაოებს ასრულებს კომპანია შეფესე ბონდი 2009.